Word класи. Да имеди წარმოგვიდგენთ. Фитнеси დილით. Ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, ისევ Word класიდან მოგესალმებით და დღეს ჩემ პირად მწვრთნელთან, მახო გარსევანიშვილთან ერთად ჩვენ ფუნქციონალურ ვარჯიშს გავაკეთებთ. ფუნქციონალური ფორმატის ვარჯიში მოიცავს მრავალფეროვან ზალის მიერ დატვირთვებს. ისინი მიმართულია კუნთოვანი ქსოვილის განვითარებით ზალის გაზრდის, გამძლეობის, კოორდინაციის და სისწრაფის გაუმჯობესებისკენ. ფუნქციონალური ვარჯიშები ხელს უწყობს ცხოვრებისეულის სირთულეების დაძლევას, გვეხმარება სხეულის ფლობის გაუმჯობესებაში. იდეალურია როგორც მამაკაცებისთვის, ისე ქალბატონებისთვის. აუმჯობესებს არტერიულ წნევას, სასარგებლოა გულ-სისხლძარღვთა სისტემისთვის. ორგანიზმში ამცირებს სხვიმის შემცველობას და გვეხმარება ბედნიერების ჰორმონის გამომუშავებაში. შეგვიძლია დავიწყოთ სიარული, უბრალოდ ტრეჟორი ეს ახლოს რეალობასთან, როგორც მიხვდი. ეს დაჭიმული ვიყურებით ჩვენს წინ. ჩვენ განვავითარებთ და გავახურებთ ჩვენს ყველანაირ ფუნქციონალურ მონაცემებს, ასევე ვიმუშავებთ ჩვენს ბალანსზე. ხუთი ტიპის ვარჯიში გვექნება. ამ ვარჯიშის შესასრულებლად ნერვული სისტემის აღგზნებისთვის ანუ მომზადებისთვის გამოვიყენებთ უნიკალურ ფუნქციონალურ ტრენაჟორს Skill Mills. ესაა პირველი მექანიკური სარბენი ბილიკი, რომელზეც 400-მდე სახეობის ვარჯიშის შესრულებაა შესაძლებელი. ის გვეხმარება განვავითაროთ გამძლეობა, ძალა, კოორდინაცია და ბალანსი. დაანგარიო. ცისწერებს გადავდივართ. Престе чимули, ხელები შიგნით, ჩემკენ მოზიდული. ჩავდივართ ბოლომდე. ჩავედით. ამოსუნთქვაზე ამოდიხარ. გადმოსვლა, ოჩახ და ზემოთ ფიქსაცია. ეს მოძრაობა შეიძლება გამოიყენონ როგორც ორივე სქესის პროფესიონალმა სპორტსმენებმა, ისე დამწყებმა მოვარჯიშეებმა. ის გვეხმარება ელასტიურობის, სისწრაფის, გამძლეობისა და ძალის განვითარებაში. ასევე მისი საშუალებით შეგვიძლია თავი დავიცვათ ტრავმებისგან. აქაც არსებობს მისი შესრულების როგორც რთული, ისე დამწყებთათვის ადვილი ვარიანტები. ფრებისი განეზე ფეხები, ტერფები მიმართული განზე. ჩავდივართ სწორი წელით, კერდი ზემოთ, დედლიფტი, ფრანც სკვატ, 90 გრადუსი მუხლის ახსარში. გავსწრდით. სადოთ? ეს ვარჯიში შესანიშნავად დავითარებს სწორ ტანადობას და იმის გამო, რომ მოძრაობის ამპლიტუდა დიდია, გვეხმარება ცხიმების დაცვაში. საუკეთესო ვარჯიშია მხრების, ზურგის, გამშლელი, დუმდულა და ბარძაკის წინა კუნთებისთვის. გვეხმარება ძალისა და გამძლეობის განვითარებაში. ვარჯიში აგებულია ძალოსნობიდან და გამოიყენება ისეთ სპორტულ დისციპლინაში, როგორიცაა კროსფიტი. კეთ, შემდეგი ვარჯიში გვექნება dumbbell thrusters. რა უნდა გავაკეთოთ? სწორი წელით ვიღებთ გირებს. იდაყვები წინ მიმართული, პრეს დაჭიმული მკერდის ზემოთ. ფრანც სკვატ 90 გრადუსი მუხლის ახსარში, ასვლა, გასწორება და ზემოთ აწყო. შეგიძლია გაიმართო. ეხები მხრებისი განაზე. ძალა გადავიტანოთ ქუსლებზე, სწორი წელით ჩავედით. ავიღეთ. ზემოთ, იდაყვების სწორად მიმართული წინ. პრეს შეწეული დაჭიმული. ჩასვლა 90 გრადუსი, ამოსვლა და ზემოთ აწყო. კარგი. ეს მოძრაობა არის რამდენიმე ვარჯიშის კომპლექსი და ამის გამო ვარჯიშის შესრულების დროს უამრავი კალორია იწონა. შესაბამისად იდეალურია წონის კორექციისა და კუნთოვანი ქსოვილების განვითარებისთვის. ხელს უწყობს გულ-სისხლძარღვთა სისტემის მუშაობას, აუმჯობესებს არტერიულ წნევას და ამაღლებს განწყობას. განსაკუთრებით გვეხმარება საჯდომის, ბარძაკის წინა, მუცლის და მხრების კუნთების განვითარებაში. უფრო განიერი ჭიდი. კარგია. პრეს დაჭიმე, ხრები მოზდული, იდაყვები მოდუნებული. ჩავედით მუხლის ახსრამდე. ამოსუნთქვაზე მოძრაობა ზემოთ და ფიქსაცია. კარგია. ოჩახ. ჩამოიტანე. კიდევ ერთხელ გაიმეორე. ეს ვარჯიში ძალოსნობიდანაა აღებული და იდეალურია მათთვის, ვისაც ფორმაში ჩადგომა უნდა. გვეხმარება ძალის და გამძლეობის განვითარებაში. იგი მოიცავს ხუთ მოძრაობას და როგორც ყველა წინა ვარჯიშის შემთხვევაში, მიმართულია ცხიმების წვისკენ და მოსახერხებელია როგორც კაცებისთვის, ისე ქალებისთვის. ხელები იატაკზე. შეხტომი,
კარგია, აზიდვა, იდაყვები შიგნიდან, შემოხტომი, ოჩახ, მუხლის აღსარში 90, იდეალურია, გავიმართეთ, ჩამოვედით. კარგია. ეს ვარჯიში დინამიკურია და სრულ კონცენტრაციას მოითხოვს. დატვირთვა გვეხმარება საჯდომის, ფეხის ყველა კუნთის, მუცლისა და ზურგის გამშლელი კუნთების განვითარებაში. აუმჯობესებს სუნთქვას და ხელს უწყობს დიდი რაოდენობით ენდორფინის გამოყოფას, რაც განწყობის ამაღლებაში გვეხმარება. Cooldown გვექნება ტრენჟოზე skill row. Skill row არის იმიტაცია ნიჩბოსნობის. ავიღოთ. Კარგი პოზიცია, საწყისი იწყება აქიდან. ფეხებით ზემოთ, წელით და ხელებით ბოლს. ხელი, წელი, ფეხი. ხაერთიანებთ მოძრაობას, ფეხი, წელი, ხელი, ხელი, ზურგი, ფეხი. უფრო ძლიერ ჩენკენ. მუშაობს ზურგის ყველა კუნთი, მუშაობს ხვრის უკანა კუნთი, ხელი, ფეხი. Sorry. ჩავისუნთქეთ. ეს ვარჯიში გამოიყენება ნერვული სისტემის მწყობში მოყვანისა და დამშვიდებისთვის. რისთვისაც სპეციალურ ტრენაჟორს, skill rows ვიყენებთ. ესაა უნიკალური ტრენაჟორი, რომელიც მთლიანი სხეულის დატვირთვისთვის გამოიყენება და იდეალურია ვარჯიშის დასრულებისთვის. ის აუმჯობესებს სუნთქვას, ხელს უწყობს გულ სისხლძარღვთა სისტემის გამართულ ფუნქციონირებას, არეგულირებს წნევას და დილით პოზიტიური განწყობის მყარ საფუძველს ქმნის. დავამთავრეთ ფუნქციონალური ვარჯიში, თავს განსხვავებულად გრძნობ, იმიტომ რომ გავაკეთეთ განსხვავებული cooldown-ი, ანუ გაგრილება. ეს ჩემთვის პირველი გამოცდილება იყო, ასევე მივხვდი რომ არის დიდი სხვაობა, როდესაც სხვადასხვა წონებით ვარჯიშობ, განავითარეთ ძალა, სისწრაფე, მოქნილობა, ვივარჯიშებ სხვადასხვა წონებით. რამაც თავის შედეგი გამოიყო, დავიღალე, მაგრამ ამავდროულად ვარ მსუბუქად, ისთვისაც მახავს დიდი მადლობა. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.